როდესაც გავმართავდით აქ გახმოვანებას, ნაციონალური მოძრაობის მხრიდან ამომრჩევლებზე თვითონ აქ გადაეცა რუსეთის კონტროლს. კატასტროფულად გაიზარდა. ნახევარზე მეტი არც ერთმა ხელიდან არ უნდა გავუშვათ. ძალიან კარგად უნდობლობა, ნიჰილიზმი, ეს ბიულეტენი ვინმესთვის ცნობილი გახდება უფრო პირდაპირ. დღეს ზუგდიდს იმიტომ ვეწვიეთ ზუსტად, რომ კიდევ ერთხელ ჩვენს ამომრჩევლებს, ჩვენ მხარდამჭერებს, ზუგდიდელებს სამეგრელოში მოუწოდოთ ყველას, რომ არჩევნებში მონაწილეობის მიღებით ჩვენ გვეძლევა შანსი დავიწყოთ ნაციონალური მოძრაობის ექვსწლიანი მმართველობის შეცვლა ადგილობრივ დონეზე. მე ყველას კარგად და ნათლად მინდა უთხრა, ამ არჩევნებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. ამ არჩევნებში თითოეული მოქალაქის ხმის კონფიდენციალურობა და ფარულობა არის გარანტირებული. ამიტომ თუ გვინდა ცვლილებების დაწყება, ეს არის შანსი, რომელიც ყველამ ერთად უნდა გამოვიყენოთ. დღეს დაგეგმილი იყო ალიანსის ხელმძღვანელების ჩამოსვლა ზუგდიდში ბატონი ირაკლი ალასანიას მეთაურობით. ძირითადი მიზანი შეხვედრისა იყო წინასაარჩევნო სამზადისი, რამდენადაც ალიანსი მონაწილეობას ღებულობს სამეგრელოს რეგიონში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებთან დაკავშირებით.